გახლავთ 8 ქულიანი, ასე რომ მარტივი რა თქმა უნდა არ იქნება ამ დარჩენილ დროში შედარებით უფრო სამშვიდობო პოზიციისთვის ბრძოლა. აქ New Vision Georgians მოთამაშეები შეიყვანენ ბურთს თამაშში. მოგეხსენებათ 12 ნომრით თორნიკე ბუკია იცავს, 6 ნომრით ვილიან სოუზა. ვნახოთ აქ ეს ეპიზოდი საკმაოდ საფათო და ბუკიამ ითამაშა ძალიან კარგად. ბეტის თბილისის შემადგენლობას პირველი ნომრით თეიმურაზ გაბეხაძე, 7 ნომრით გიორგი მანაგაძე. საფათოა ეს მომენტები და გადარჩა ბიწაძე, ასეთია უკვე ბეტის თბილისის შემადგენლობა. ალექს სარქისიანი გახლავთ გუნდის მთავარი მწვრთნელი. საფათო ეპიზოდი ბიწაძე, ასეთია უკვე ბეტის თბილისის შემადგენლობა. ალექს სარქისიანი გახლავთ გუნდის მთავარი მწვრთნელი. საფათო ეპიზოდი ბიწაძე, ასეთია უკვე ბეტის თბილისის შემადგენლობა. ალექს სარქისიანი გახლავთ გუნდის მთავარი მწვრთნელი. საფათო ეპიზოდი New Vision Georgians-მა მალევე აქცია გუნდმა გოლად. რონინიოსთვის კი ეს გოლი მეხუთეა ამ სეზონში. ვნახოთ ბეტის თბილისის პასუხი როგორი იქნება და ძალიან სწრაფადვე ძალება. ვნახოთ ჯერ ეს მომენტი იტალო ბასილიო, თოდუა, ისევ იტალო ბასილიო დარტყმა დამატებით ან თსუ იქნება მეოთხე გუნდი, ან PSP, სწორედ ეს შეიძლება ტოსტორად ეთამაშებოდნენ სეზონის უმეტესი მონაკვეთის განმავლობაში და ასევე რა თქმა უნდა ის მეოთხე გუნდიც, რომელიც უკვე რონინიომ გაიტანა შეხვედრის მეორე წუთზე. აქ კიდევ ერთი გოლის გატანის შანსი, ამჯერად გაბრჩიძე, ნიკოლოზ გაბრჩიძის შესრულებით. რაც შეეხება ბომბარდირთა დავას, New Vision Georgians-ის ბრაზილიელი შემტევი 21 ტურის შეხვედრასაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ გამოიყენებს ნახევარფინალური შეხვედრების წინ მოსამზადებლად. აქ დაეწია ბურთს გაბრჩიძე, შანსი გაჩნდა იმისა, რომ ამ პოზიციიდან მერე მიუხედავად იმისა, რომ მახვილი იყო კუთხე, შეტევა მწვავე აღმოჩენილიყო. შანსი გაჩნდა იმისა, რომ ამ პოზიციიდან მერე მიუხედავად იმისა, რომ მახვილი იყო კუთხე, შეტევა მწვავე აღმოჩენილიყო. 1 აპრილს გამართულ შეხვედრაში არმია დაამარცხა იუჯი წალენჯიხამ ანგარიშით 5-3, ასე რომ ეს 9 ქულა უმნიშვნელო. კარგი კომბინაცია, უდომაშვილი დაცვაში მოქმედებს ახლა უკვე კარგად. აქ იტალო ბასილიო დარტყმა და კარგი კომბინაცია, უდომაშვილი დაცვაში მოქმედებს ახლა უკვე კარგად. აქ იტალო ბასილიო დარტყმა და შეხვედრა გრძელდება ძვირფასო გულშემატკივრებო. 3-0 ანგარიში New Vision Georgians-ის სასარგებლოდ. აქ ბურთი თუ დარჩა და ორივე შემთხვევაში იუჯი წალენჯიხას მოუგო ბეტის თბილისმა. აქ კიდევ ერთი გოლი გააქვს იტალო ბასილიოს და ორივე შემთხვევაში იუჯი წალენჯიხას მოუგო ბეტის თბილისმა. აქ კიდევ ერთი გოლი გააქვს იტალო ბასილიოს. არ ეს გახლავთ ბეტის თბილისი პირველი წუთების განმავლობაში უფრო მეტად ახერხებდა მეტოქისათვის პრობლემების შექმნას. აქ ძელს მოხვდა. აუტს ხეჩიკაშვილი იხსნება აქტიურად და გაბრიჩიძემ და ასე გაბრიჩიძე კარგი გადაცემა, ვნახოთ აქ კურტაინძე რას მოიფიქრებს. კარგი გადაცემა, დარტყმა და გადარჩა აქ. შეიძლება გატანა დარტყმა და ხეჩიკა შეიძლება გატანა დარტყმა და ხეჩიკა სრული უპირატესობა შეხვედრის პირველ ტაიმში. თოდუამ გაუშვა აქ ძალიან 5-0 ამ ანგარიშით მოიგო ფუტზალის ლიგის მოქმედება გამარჯვებულმა და ამ სეზონში პირველ ადგილზე მყოფმა გუნდმა პირველი ტაიმი 5-0 ამ ანგარიშით მოიგო ფუტზალის ლიგის მოქმედება გამარჯვებულმა და ამ სეზონში პირველ ადგილზე მყოფმა გუნდმა პირველი ტაიმი. ახლავთ პირველ ტაიმში გოლები გაიტანეს ნიკოლოზ გაბრიჩიძემ, იტალო ბასილიომ, რონინიომ და დავით ხეჩიკაშვილმა. შემდეგ ვიხილავთ სატურნირო ცხრილში. აქ ბეტის თბილისის მოთამაშეები არიან ახლოს კიდევ ერთ გოლთან და კურტაინძის საკმაოდ დამაჯერებელი საწყისი ტურების ფონზე აღმოჩნდნენ ლიდერები. აქ შორიდან ვილიან სოუზა საკმაოდ დამაჯერებელი საწყისი ტურების ფონზე აღმოჩნდნენ ლიდერები. აქ შორიდან ვილიან სოუზა გოლიც გაიტანა გუნდმა, ასე რომ განსაკუთრებული კითხვები და ინტერესი და ჯვარაშვილიც ლიდერთა შორის ტრიალებენ. მეორე, მესამე პოზიციებზე კი არიან ბეტისის მხარეს, მაგრამ ეს ასე არ მოხდა. აქ კი კიდევ ერთი გოლის გატანა მოახერხა ამ დარჩენილი დროის განმავლობაში. ნახევარფინალისთვის ემზადება, ნახევარფინალური შეხვედრებისთვის ემზადება. New Vision Georgians-ი. აქ ძალიან კარგი კონტრიერიში შეიძლება ერთი გოლის გატანა და ეს გოლი გავიდა. გოლი გაიტანა უდუმაშვილმა. კეკელია ჩაიჭრა ეს გადაცემა შორიდან დარტყმა და გადარჩა აქ New Vision Georgians-ი გოლს. ეს გოლი იქნებოდა მესამე ბეტისის მხრიდან. თუ გავიდოდა აქ კი New Vision Georgians-მა გაიტანა კეკელიას ზუსტი გოლს. ეს გოლი იქნებოდა მესამე ბეტისის მხრიდან. თუ გავიდოდა აქ კი New Vision Georgians-მა მოთამაშეები ბითაძე დაიძრა მეტოქის ნახევრისაკენ. ვილიანი თავადვე დააღვირგვინებს, არა, პასი გააკეთა რონინიო დარტყმა და 10-2. მეორე შეხვედრა კი საბოლოოდ 13 ბურთიანი სხვაობით მოიგო New Vision Georgians-მა. აქ კიდევ ერთი გოლი ისევ იტალო ბასილიო მეოცე ტურს. ღაბრიჩიძე არის შანსი დარტყმა და მეოცე ტურს. ღაბრიჩიძე არის შანსი დარტყმა და გრძელი გადაცემა აქვს უდუმაშვილის მიმართულებით 4 წამი. მანაგაძე დარტყმა და გაიტანა. გრძელი გადაცემა აქვს უდუმაშვილის მიმართულებით 4 წამი. მანაგაძე დარტყმა და გაიტანა.